მოგესალმებით ყველას, როგორც შეგპირდით, ქართული მედია ხართ პირველი, რომელიც შეიტყობთ ჩვენი საკადრო გადაადგილებების შესახებ. დღეს ჩვენ გვაქვს ცვლილება, რომლის მიხედვითაც დავით სერგეენკო დაინიშნება ჩემს მრჩევლად და ჯანდაცვის მინისტრის პოსტს დაიკავებს ეკა ტიკარაძე. მინდა გითხრათ, რომ ჯანდაცვის სფერო და ის რეფორმები, რაც ჩვენმა პოლიტიკურმა გუნდმა გაატარა 2012 წლიდან, არის ჩვენთვის განსაკუთრებით საამაყო და ყველაზე მნიშვნელოვანი. უმთავრესი ცვლილება, რაც მოიტანა ჩვენმა გუნდმა, ქართულმა ოცნებამ, გახდათ ის, რომ მთავრობის ნებისმიერი ინიციატივა და რეფორმა მორგებულია ადამიანზე, ჩვენს მოქალაქეზე. ყველას კარგად გახსოვთ, რა სისტემა ჩავიბარეთ ჩვენ 2012 წლის ბოლოს და რა მნიშვნელოვანი პროგრესი გვაქვს დღეს. და ბუნებრივია, ეს წარმატება უკავშირდება ქართულ ოცნებას, ჩვენს პოლიტიკურ გუნდს და დათო სერგეენკოს. ადამიანს, რომელმაც შეძლო ამ ძალიან რთული და მნიშვნელოვანი რეფორმების გატარება. განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, მე მსურს გამოყო საყოველთაო ჯანდაცვის სისტემა, რომელმაც საქართველოში სრულიად განსხვავებული სტანდარტი დაამკვიდრა. დაამკვიდრა სტანდარტი, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვაქვს ეკონომიკური გამოწვევები, ჩვენ გვაქვს სიდუხჭირე. ამის და მიუხედავად ჯანდაცვის სტანდარტი იზრდება წლიდან წლამდე. და მოქალაქეების ხელმისაწვდომობაც ჯანდაცვის სერვისებზე იზრდება ყოველწლიურად. ეს იყო უმნიშვნელოვანესი რეფორმა, რომელმაც გზა გაუხსნა სხვა მნიშვნელოვანი რეფორმების გატარებას. მინდა განსაკუთრებით გამოვყო C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა, სადაც ჩვენ, როგორც ქვეყანას, გვაქვს უნიკალური შესაძლებლობა, რომ მსოფლიოში გავხდეთ პირველი ქვეყანა, რომელიც შეძლებს C ჰეპატიტის დამარცხებას. დათო სერგეენკოს აქვს უზარმაზარი წვლილი ამ წარმატებებში და მე მას ვსურს განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო. ნებისმიერ სისტემას სჭირდება ახალი რეფორმები და რეფორმები ეს არის მუდმივი პროცესი. ჩვენ ახალ სამთავრობო პროგრამაში წარვადგინეთ ის ძირითადი პრიორიტეტები, რომელიც გვაქვს დასახული რეფორმების ახალ ფაზაში, რომელსაც განვახორციელებთ ამ სისტემაში. მინდა რამდენიმე მათგანი გამოვყო, ეს არის ელექტრონული ჯანდაცვა და ზოგადად სერვისების გაციფრულება. მეორე, ეს გახლავთ, რა თქმა უნდა, ჯანდაცვის სისტემაში მომსახურების ხარისხის ზრდა. ეს არის აუცილებელი წინაპირობა, ვინაიდან ჩვენი მხრიდან და ბიუჯეტის მხრიდან იზრდება ინვესტიციები, იზრდება დანახარჯები სამედიცინო სფეროზე და საქართველოს თითოეულ მოქალაქეს უნდა ჰქონდეს განცდა, რომ ის ღებულობს უმაღლესი ხარისხის ჯანდაცვის სერვისს საქართველოს ნებისმიერ კუთხეში. შემდეგი, რა თქმა უნდა, მე მინდა ამას განსაკუთრებით ხაზი გავუსვა, ეს არის ის, რომ საქართველოში ჯერ კიდევ საკმაოდ მაღალია მოქალაქეების მიერ ეგრეთ წოდებული ჯიბიდან გადახდილი თანხები, განსაკუთრებით, ოდესაც საუბრობთ ჩვენ მედიკამენტების შეძენაზე. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული პრობლემა ჩვენი მოქალაქეებისთვის. ეს ჩვენ გვაქვს ძალიან კარგად გააზრებული და ჩვენ გვაქვს კონკრეტული ინიციატივა, თუ როგორ უნდა შევძლოთ ამ პრობლემის გადაჭრა. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი სახსრები გავითვალისწინეთ 2019 წლის ბიუჯეტში ამისთვის და მე ვპირდები საზოგადოებას, რომ ამ მიმართულებით კიდევ უფრო გაიზრდება დაფინანსება, რომ ჩვენს მოქალაქეებს, განსაკუთრებით სოციალურად დაუცველ მოქალაქეებს არ ჰქონდეთ ეს პრობლემა, რომელიც უკავშირდება იმ ხარჯებს, რომელსაც ყოველდღიურ რეჟიმში იხდიან ჩვენი მოქალაქეები, როდესაც ყიდულობენ სხვადასხვა ტიპის წამლებს. ეს პრობლემა საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ უნდა დავძლიოთ. ეს არის ამავდროულად საქართველოში სიღარიბის გამომწვევი ერთ-ერთი მიზეზიც. რა თქმა უნდა, მე მსურს განსაკუთრებული აქცენტი გავაკეთო ბინაჩვენებლობაზე, იძულებით გადაადგილებული პირებისთვის, მას შემდეგ, რაც სამინისტრო გამსხვილდა, ეს გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება,
2019-2020 წლებში 350 მილიონ ლარზე მეტი არის გამოყოფილი თანხები იმისთვის, რომ ჩვენი დევნილებისთვის მოხდეს ბინების შეძენა და მათი მშენებლობა. აქედან გამომდინარე, ამ ვადების დაცვა, მშენებლობის ხარისხის დაცვა და რაც თავარია ბინების ობიექტური კრიტერიუმებით განაწილება რჩება უმთავრეს პრიორიტეტად. და რა თქმა უნდა, მე მინდა ხაზი გავუსვა შრომის უსაფრთხოებას. წლების განმავლობაში წარმოებულმა უპასუხისმგებლო პოლიტიკამ, რომლის მიხედვითაც ფაქტობრივად გაჩნდა ვაკუუმი შრომის უსაფრთხოების დარგში, ჩვენ მოგვცა უმძიმესი შედეგები და ამ მძიმე შედეგებს ჩვენ დღემდე ვებრძვით. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, შრომის უსაფრთხოების საკითხების გამტკიცება და გაძლიერება რჩება და იქნება სამინისტროს პრიორიტეტებში. მინდა გითხრათ, რომ ქალბატონი ეკა არის ძალიან გამოცდილი ადამიანი, რომელსაც ძალიან დიდი გამოცდილება დაუგროვდა ამ სფეროში მოღვაწეობის, მუშაობის, მისი მენეჯერული თვისებები არის ძალიან მაღალი. მე დათოსთან მისივე ინიციატივით ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში მქონდა ინტენსიური კონსულტაციები და ბუნებრივია, ჩემთვის დათოს რეკომენდაციას ჰქონდა ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი, როდესაც ჩვენ ერთობლივად ჩამოყალიბდით ამ გადაწყვეტილებაზე. მინდა გითხრათ, რომ ის საკითხები, ეს დავალებები, ეს რეფორმები, რომელიც ექნება ქალბატონ ეკას, როგორც ახალ მინისტრს გასატარებელი, არის საკმაოდ რთული და საკმაოდ ბევრ გამოწვევასთან იქნება დაკავშირებული. აქედან გამომდინარე, მას აქვს ჩვენი სრული პოლიტიკური მხარდაჭერა. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ სამინისტრო თავის მასშტაბიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ძალიან დიდ დროს უთმობს მიმდინარე საკითხებს და ამან არ უნდა მოგვცეს ჩვენი შედეგი, რომ რეფორმებზე იხარჯებოდეს ნაკლები დრო და ნაკლები ენერგია. აქედან გამომდინარე, დათოს როლი არის კიდევ უფრო მნიშვნელოვანი, ჩემი როგორც მრჩევლის, რომ ჩვენ შევძლოთ ერთობლივი ძალისხმევით იმ რეფორმების ეფექტური გატარება, რომელიც მე უკვე აღვნიშნე და ამავე დროს ახალი რეფორმების დაგეგმა, რომელიც საქართველოში ჯანდაცვას და სოციალურ დაცვას გადაიყვანს სრულიად ახალ დონეზე და მიუახლოვებს მას ევროპულ სტანდარტებს. კიდევ ერთხელ სურს მე განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო დათოს გაწეული სამსახურისთვის, დარწმუნებული ვარ, რომ ის ჩემი მრჩევლის პოსტზე იქნება ისეთივე წარმატებული, ისეთივე მნიშვნელოვანი საქმეების გამტარებელი, როგორც მან ეს განახორციელა მინისტრად ყოფნის პერიოდში. დათო იყო, არის და მუდმივად იქნება ჩვენი პოლიტიკური გუნდის ერთგული წევრი და ის არის ჩვენი საუკეთესო კადრი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ის ერთობლივი საქმიანობა, რომელიც გვექნება ჩვენ მომავალში, ჩვენ უფრო მეტი საქმის გაკეთების საშუალებას მოგვცემს ჩვენი მოქალაქეებისთვის. ასევე მინდა ეკას უსურვო წარმატებები, მას აქვს სრული მხარდაჭერა ჩვენი გუნდის. მას აქვს საკმაოდ, კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, საკმაოდ რთული დავალებები, ამავე დროს გრაფიკი არის საკმაოდ შეზღუდული, თუმცა ის ხედვები, რაც აქვს მას, ამავე დროს ის ცოდნა და გამოცდილება, რაც მას უმაგრებს ზურგს, მე მაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ მე დარწმუნებული ვარ, ეკა იქნება ძალიან წარმატებული მინისტრი და ამავე დროს ის გახდება ჩვენი პოლიტიკური გუნდის გამორჩეული სახე. დიდი მადლობა, ეხლა მსურს დათოს დაუთმო სიტყვა. დიდი მადლობა ბატონო პრემიერო. როგორც თქვენ ბრძანეთ, ჩვენ გარკვეული პერიოდის განმავლობაში, რამდენიმე კვირის განმავლობაში ჰქონდა ინტენსიური კონსულტაციები იმის თაობაზე, თუ წინასწარ მომზადებული ახალი რეფორმების ახალი ფაზა როგორ იქნებოდა ოპტიმალური იმისათვის, რომ სწორად დაგეგმილიყო, სწორად დანერგილიყო და განხორციელებულიყო. ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ ასეთი ცვლილება იქნებოდა უფრო მეტი შედეგის მომტანი. არ დაგიმალავთ, რომ ეს ჩემი ინიციატივა იყო, მე ვთხოვე პრემიერს, რომ განგვეხილა ასეთი ცვლილებები იმისათვის, რომ უკეთესი შედეგი მიგვეღო. მე გავუწე რეკომენდაცია ქალბატონ ეკას, რადგან ჩვენ 10 წელზე მეტია თანამშრომლობის გამოცდილება გვაქვს სხვადასხვა სფეროებში და ძირითადად ეს არის ჯანდაცვის მენეჯმენტი, ასე რომ მე ნამდვილად მჯერა და ეს არ არის უბრალოდ
ერთჯერადი, ასე ვთქვათ, შეხედულება, ნამდვილად მჯერა ანალიზზე დაფუძნებულად, რომ ასე უკეთესად განვითარდება რეფორმები. ერთის მხრივ მეტი საშუალება მექნება, რომ სტრატეგიულ დაგეგმარებაზე და განვითარებაზე ვიყო კონცენტრირებული და მხარ შეამოუდგე პრემიერ-მინისტრს და ახალ ჯანდაცვის მინისტრს და მეორეს მხრივ ქალბატონეკას ექნება საშუალება, რომ თავისი ცოდნა და გამოცდილება მოახმაროს უკვე ამ მართლაც ძალიან რთული სისტემის მართვას. ხაზი მინდა გაუსვა საერთაშორისო მხარდაჭერას, საერთაშორისო პარტნიორების მხარდაჭერას და უღრმესი მადლობა მოუხადო მათ. 2012-ში, როგორც კი საქართველოს მთავრობამ განაცხადა, რომ ჯანდაცვა მისთვის არის პრიორიტეტი, ეს თემა მოექცა საერთაშორისო ორგანიზაციების ძალიან დიდი ყურადღების და დიდი მხარდაჭერის ქვეშ. ასევე მინდა ხაზგასმულად მადლობა გადაუხადო ჯანდაცვის სამინისტროს შესანიშნავ გუნდს, მათ უზარმაზარი სამუშაო გააკეთეს ამ წლების განმავლობაში და მჯერა, რომ ეს სამუშაო კიდევ უფრო წარმატებული იქნება. ასევე მინდა განსაკუთრებით ეკას უსურვო წარმატებები, ეს არ არის უბრალოდ პროტოკოლური სურვილი, ეს არის აბსოლუტურად გულწრფელი, იმიტომ რომ თქვენს წარმატებაზე დამოკიდებული იქნება ძალიან ბევრი ადამიანის კეთილდღეობა და მე ნამდვილად მჯერა, რომ ეს ცვლილებები იქნება უკეთესი შედეგების მომტანი. უღრმესი მადლობა ყურადღებისათვის. მოგესალმებით. გულწრფელად უნდა ვთქვა, რომ ნამდვილად ვღელავ გრძნობ დაკისრებულ პასუხისმგებლობას და მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ პრემიერ-მინისტრს დობისთვის და ბატონ დავითს რეკომენდაციისთვის. ჩვენ დღეს ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჯანდაცვის რეფორმის პირველი ფაზა წარმატებით დასრულდა, რაც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ ჩვენი გუნდის და ბატონი დავითის დამსახურებაა. ჩვენი შემდგომი ეტაპი ისახავს მეორე ფაზის განხორციელებას, რომელიც გულისხმობს მეტად ეფექტურ და მიზნობრივ მართვას. რა თქმა უნდა, ჩვენთვის პრიორიტეტულად რჩება ჯანდაცვაში ისეთი საკითხები, როგორიც არის პაციენტის უფლებების დაცვა, მკურნალობის მაღალი ხარისხი, ჩვენთვის მნიშვნელოვანია ფარმაცევტული ბაზრის იმგვარად მოწესრიგება, რომ ჩვენი მოქალაქეებისთვის ხელმისაწვდომი გახდეს მაღალხარისხიანი მედიკამენტები, ასევე მთელი რიგი პრობლემები დაკავშირებული სოციალურ სფეროსთან, დევნილებთან დაკავშირებით და შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით ჩვენთვის კვლავ რჩება დიდ გამოწვევად. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რომ არც ერთი საკითხი და არც ერთი პრობლემა არ დარჩეს ჩვენი ყურადღების მიღმა და პერსპექტივაში მივიღებთ რეგიონში ყველაზე წარმატებულ და ადამიანზე ორიენტირებულ სისტემას. მე მადლობას მოგახსენებთ კიდევ ერთხელ ბატონ პრემიერ-მინისტრო და მადლობა თქვენ.